ასე პატარა რო. მერე რა, მაგას დიდი ქალები მიყვარს. ძალიან პატარა ბიჭებს ვაფშე არ უგებ, მაგრამ ერთმანეთს მაგრა გაუგებთ. ანუ ბევრი ვაფშე ვნახეთ ერთმანეთში. ფასი არ ბიძებდნენ იგივე არ. რამდენი ხანია რაც იცნობ? გუშინ გავიცანე. მე ასე უცებ როგორ გაიგე, მაგრად უგებ? ძალიან არავისთან არ ვლაპარაკობ, მაგრამ ეგ სხვანაირი ბიჭია ვაფშე. და როგორია ესეთი განსაკუთრებით? რა ვიცი, სერიოზული, ზედმეტს არ გაკადრებს. ნუ ლაპარაკში ესე რაც აი მანერები აქვს. თან ეხა სახლში თუ გაგაცილა, დღეს იშვიათია ეგეთი ბიჭები. სახლში გამაცილა და იცი როგორ გამაცილა, ესე კი არა მოდი გაგოგზოვე კვლავ. პროსტა ხელი ჩამომართვა, კარგად მყავია და всё და მერე დამირეკებია. აჰა, კაი ბიჭი ყოფილა მაგას. ბოლნისიდანაა. არ გავს აქაურებს. აქ აქ რა? პირველად ჩავჯექი ცხოვრებაში არ ვარ ცოტა სამხანში ჩამიდგა. სამშაბი არის ხო იცი გაჩერება. ხო. სამშაბის გაჩერება ვარ და ანუ ხანანგთან მივდიოდი. ესე იქნებოდა 6-7 საათი. საღამო? საღამო. ბიჭმა გამიჩერა ცვერი მანქანით და ფეხი მტკიოდა და ისაო, სად მიდიხარო და აქ ეს მივუთხარი ჩემ ამ ხანასთან და სად ცხოვრობ? აი ამ კორპუსში, უიო მეც იქ ვცხოვრობ და დავიჯერე. ჩავჯექი ამ მანქანაში და მეუბნება ღვედი გაიკეთო, არა მე ვუთხარი ღვედი რა საჭიროა ეხლა ჩამოვდივარ ვექი და ამ ტაცა ეგრე ზუზურში ხელი? რაო? ვერ გავიგე. ზუზურში ხელი არ წაიღო ეგრევე. რო ფრიშე კინაღამ მივაჯახუნე მანქანა. მივენდე. მოიცა, გააჩერა მანქანა თუ გააჩერა მანქანა და ეგრევე ძუძუში არ წაიღო ხელი, მოდიო ვისიამოვნოთო და წინაღა ეგ რო ფრიშე წინაღამ ვერ მოვიფრინე. აი სათვალი წამაძრო რა უბრალოდ. ისეთი პატივოსანისამთა და ისეთი კაი ბიჭი და ესე არა რა. ხო და იმის მერე კაცი შიდის მანქანაში არ ვჯდები. ერთჯერ კიდევ ექიმმა კინაღამ. კინაღა დებილები რა ექიმი. კაცი იყო რა, აწი მარტო კაცთანაც ვერ ვიყვე. ხო და ისეთი კაცთან მარტო არ უნდა მიხვიდე, ხო? ჰა? კაცთან მარტო არ უნდა მიხვიდე. მოიცა, ექიმთანა? ექიმთან ვიყავი, ბავშვიანა ვიყავი ისე. ბავშვი ხარ? აბა 7 წლის ბიჭი ვარ. უი. მერე? მერე აი ესე დავჯექი და ვკერე. ხო და ეს ბიჭი გავიცანი გუშინ და მეთქი ეხლა ისეც მოვა და იქ ვიჯექი და ისეც აუ ეხლა ესე ტვინს გახვრიტავს მეთქი. მერე ვიღაც ბიჭო მოვიდა ჩემ გასაცნელად და ათში ვარ რა. აუ რუსეთიდან ვარო ისა მე ვუთხარი რუსეთში მეც ვარ ნაცხოვრები მე ვუთხარი იქ გამაკვირვე 15 წელი იქ გავიზარდე. 20-ის ვიყავი რომ ჩამოვედი და 7-ის ვიყავი რომ წავედი. ო და ამას პროსტა მოეწონა ჩემი საქციელი იმას როგორ მოიქეცი. მე რაღაცა ვილაპარაკებდი, მამას ვილაპარაკე და გამოვილაპარაკებთ 11 საათი იყო სახლში რომ მივედი. ხო და ისეთი აი ძალიან კაი ბიჭია რა. შავ-მყინვარი ბიჭია, მაგრამ კაი ბიჭია. ექიმმა რა ქნა, ექიმ? ექიმმა, ექიმს მივარტყი და წამოვედი. ბავშვი მიიყვანე ექიმთან? ხო, ბავშვი მივიყვანე და თან მეც გასასინჯი ვიყავი. აი ლიფი გაიხადეო მითხრა და უკეთ. არა, ექიმი ხო მერე თუ გასასინჯი იყავი, გაიხადეს გეტყოდა აბა. გავიხადე, მაგრამ ისე ლიფი რო გამხადა კედელთან არ მიმაჯაჭვა. ხო, იცი რამდენი წლისაა? 6 60 იქნები. რო ვხლიშე, პროსტა ფერი არ მე და ისე გამოვიბინე გარეთ. არც ბავშვი ავიყვანე, ორი წლის მყავდა მაშინ, თუ ერთი წლის არ ვიცი. აუ, ისეთი დღე გადავიტანე, პროსტა საშინელება რო არ გინდა და ესე. ეს ორჯერ მქონდა ესეთი სტელა. აი ბიჭმა სად მიდიხარ? მოდი, მოდი, ფულს მოღწევი. შენი დედაც მე ვუთხარი, ფულს რომ მოცე ბოზიკი არ ვარ მე. აუ დებილები. ეხლა აი ძალიან მოყვარს იმ ფულს, როდესაც ეს ბიჭი აშკარად მოგეწონა, იმიტომ რომ დაურეკე კიდევაც. ხო, მერეც მივეცი, იცი რამდენი მეხვეწება მენე? ზოგიერთში გავსლი რამდენიმე შეხვეწება. მერე არ აძლევ ხო სხვებს ნომერს? ყველას არ ვაძლევ. ვიც მოგეწონება? ნორმალურ პიროვნებებს თახვსედები არ მიყვარს, ბლაკლისტილები არ მიყვარს. პიკაჩების პანჭიები. და იქით რო ბიჭები არიან ისინი? გაიცანი? სად არიან? აი იქით, შენ რო თქვი რომ გუშინო იქით ვიყავი და ისო ყველა მოდიოდა საკოცნელად. არა, არ მივიკარე ვაფშე არც ერთი. ვაფშე მოვაკეტინე რა, თქვენ გამხმარ ტრაქს მიხედეთ. თან ერკები იჯდნენ აქ და ჩემ ტრაქს რას გავდნენ ერთი? აი ბაბუებმა ხო სული შეჭამეს, რო ბერდებიან? ვაფშე რა. რო ბერდებიან სულ გადაივლეს. ხო, ეგ კი. ხო და აი კიდე არის ერთი ბიჭი იმებზე. აქ მანქანებზე დგას გიორგი შავი ობოლს, არ იცი? არა. ეგენერად ერთი ბიჭი ეკითხება ეს გოგო ვინ არის და ბოზია ჩემი. მარა ისეთი უთხარი, აი ჩემ შეყვარებულს ვიც აქ ხვდები. ერთი სიტყვა მინდა ისედაც მოჭიდავია, ფაქტიურად ძალიან მაღალია. კაი სიმპათიური ისე წვერი მაგარი. კანი. ხო და ერთი თქმა მინდა პროსტა ყველას ვინც თბილისშია აყრის და ფეხებს მოამხეს. ისე შევაშინე, ისე შევაშინე. თქმას არ იღებს ეხლა. ხო, მაგრამ გაბუტუნი ხარ იმ ბიჭზე? გაბუტუნი ვარ, მაგრამ სამი დღე ვიაპარაკე. აპირებ რო შეურიგდე. არ ვიცი. იმიტომ რომ ჩემთან ცხოვრება არ უნდა. მე მინდა ამასთან ცხოვრება, მას არ მინდა. მარტო ცხოვრობს ის? მარტო ცხოვრობს, ხო. ვაკელია, ვაკეში აქვს ბინა, მხატვარიც არის. მაგარ ლექსებს მიგზავნის. აქ ძალიან მეწყობა? რა გაქვს? ცოტა ნატკენი გაქვს. ნატკენია ნაკლენია. ვინ გიკბინა? ბიჭი, ალბომში ყავი. ძალიან მეტყობა და ეხლა დედა-ძმა არ ვნახოს, იმიტომ შარფიკით დაბრუნდა. მოეცადე, აბა არავინ არ მივიკარეო. ხო და არ მივიკარე იქ, არ მივიკარე, მაგრამ ესე მივიკარე. და როგორ მოხდა პროსტა გავკრიბე. არავინ არ მივიკარე თუ არა იქ არ მივიკარე. იქ არ მივიკარე, აუ, რა გამოვიდა. გაგვამხიარულე მაგრად რა. იცი რა პროსტა რა მომივიდა? რა თავგადასავლები ქონია ეხლა გაცილებ. აი იმ ბიჭთან ვისაც ხვდები, პრეზერვატივის გარეშე მიწედი, ანუ ისე რა, მაგარი სუფთა ბიჭი. ძალიან. მაინც რატო გარისკე? გავრისკე რა გავრისკე, ვიცი რა და მაგიტომ და. გუშინ რა მოხდა? მეზობლები ვართ, ნუ ერთი ბიჭია და ცოლი ყავს. თავის და და ისინი ჩემ სახლს გირაობენ რა. ერთი სიტყვით. გირაობენ ჩემ სახლს. შენ მაგირაობში ხარ? არა, თვითონ არიან ჩემ ნაგირაობაში და მე ჩემ სახლში. და თავ რომ მეხვევდა ძალიან მაგრად. ხო. ამ დროს გავედი და იმ გოგოს სალამ ექვია და ვეძახი სალამი სად ხარ მეთქვი და ვეძახი და თურმე ის ყოფილა სახლში თავის. ეს თურმე აბანოში გამოვიდა ეს ბიჭი, მაგარი სიმპათიური და ძალიან ლამაზი ბიჭი. ძალიან ლამაზი. ბევრი ხანია მომწონს, ერთი წელია მომწონს, მაგრამ ეხლა ცოლიანი იყო და არ მინდოდა თან მან ჟენსკი სადიდარობა იყო. ცოლიან ბიჭთან რა საქმე მაქვს, ხო? აბანოში ყოფილა და ისე მეხვევოდა თავბრომ. პირსახოცი შემოიხვია და გარეთ გამოვიდა, პირსახოცები. მერე წამოყვანა ესაო, მოდი აქ ჩამოწექიო და დაისვენე. მან დაიწყო ჩემი გოცნა. გოცნა რო დაიწყო, თავს ვიკავებდი, მე ვუთხარი ცოლიანი ხარ და არ მე ვუთხარი არ მინდა რომ შენ ცუდ გული ვადგინო მე ვუთხარი თან ვერ შევხედავ მე ვუთხარი მერე თვალებში. ცოდვაა მე ვუთხარი რა ეხლა მოიყვანე და უკვე ღალატობ მე ვუთხარი. მომწონხარ რომ უთხარ და მეც მაგრა მომწონხარ მე ვუთხარი. აბა რო გაფინეო შენი ფერი და ცისფერი თრუსიკებიო და ეს თუთებიო რომ მაგიჟო და მიმივსქედ რა გეგონიო. რო დაიწყო კოცნა, და წავედით იქ ისპანიასკენ და ისე მაგრა მიკბინა, პროსტა მიყვარს ბოლო ისეც მიყვარს, ანუ. ისე მიკბინა, აჰა. ა ეგ მაგან გიკბინა, მეთქი ვინც გაგაცილა სახლში. არა, კაცო, მაგან მიკბინა და გუშინ მაგასთან ვიყავი და ჩემი მეზობელი კარი გაკეთდა და მერე ხუთში წავიდი. ეხლა დღეს უკაკუნებდი და არ არის, პროსტა არ ვიცი რას ვგზავ. მე ეხლა ამ სიცხეში შარფიკით უნდა ვიარო სახლში, დედაჩემს ვეუბნები ყელი მტვრობა მინდა..